პრეზიდენტი პოლიციაში საგანგებო მდგომარეობის შემოღებას ითხოვს. მიხეილ სააკაშვილი მიზეზად ქვეყანაში კრიმინოგენული ვითარების გამწვავებას ასახელებს და ბოლო დღეებში მომხდარ ყაჩაღობის ფაქტებს იხსენებს. პრეზიდენტმა განცხადება მამედოვების ოჯახში გააკეთა, რომელიც 2 დღის წინ გაძარცვეს. განსაკუთრებული სიმძაფრით ქვეყნის პირველმა პირმა ამნისტიის კანონზე ისაუბრა. როგორ პასუხობს პრეზიდენტის ბრალდებებს შინაგან საქმეთა სამინისტრო თამარ გოგესაშვილი დეტალებით. საპატრულო ეკიპაჟი ყველგან საქართველოს პრეზიდენტი პოლიციაში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების აუცილებლობაზე საუბრობს და ქვეყანაში არსებულ კრიმინოგენულ ვითარებას 90-იანი წლების დანაშაულებრივ მაჩვენებელს ადარებს. და ის კი არ უნდა ტელევიზორში ყელყელაობა კი არ ჭირდება პოლიციას, უნდა პატრული იყოს ყოველ კუთხის და ყოველ კუთხეში. ყოველ ლაბჯი საგანგებო მდგომარეობა უნდა იყოს თელ საქართველოში. რამდენიმე 1000 საშიში დამნაშავე გადის გარეთ. ეხლა უნდა გამოცხადდეს საყოველთაო საგანგებო მდგომარეობა ამ პრეზიდენტი ფართო მასშტაბიანი ამნისტიის საკითხს დღეს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ არსებული დანაშაულებრივი სტატისტიკის ფონზე ამნისტია გაუმართლებელია. და ეხლა იყო დრო ამნისტიის გაკეთების. აი ეხლა ეს არის კიდე ეს ხალხი არ გამოსულა. აი ამის ფონზე სოფლიოში რომელი ქვეყანა აკეთებს ხოლმე ფართო მასშტაბიან ამნისტიას. ეხლა ეს ბანდიტები გამოვლენ და ესენი შევიდნენ ციხეში ბევრი მათგანი ჯიგულებიან საქართველოში. ეხლა გამოდიან მერსედესებიან საქართველოში, იმ საქართველოში სადაც ხალხმა დააგროვა ყოდოვლათი, სადაც ეკონომიკა 4-ჯერ გაიზარდა. შინაგან საქმეთა სამინისტროში პრეზიდენტის მიერ გახმოვანებულ სტატისტიკას არ ეთანხმებიან და ამბობენ, რომ დეკემბრის თვეში დანაშაულის რიცხვი არა მარტო ქვემო ქართლში, არამედ ქვეყნის მასშტაბით შემცირდა. რეგიონის სამხარეო სამმართველოში აცხადებენ, რომ ჯანდარაში მომხდარი შემთხვევა რამდენიმე საათში გაიხსნა და ოჯახს თანხა და ნივთები რამდენიმე დღეში დაუბრუნდება. ადამიანის უფლებათა დაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე პრეზიდენტის განცხადებას უპასუხისმგებლოს უწოდებს და მსგავსი შინაარსის მოწოდებებისგან თავის შეკავებას ურჩევს. ეკა ბესელია ამბობს, რომ ამნისტია ჰუმანური პროცესია და მის შედეგებზე პასუხისმგებლობას ხელისუფლება აიღებს. ეხლა მაინც წინა საახალწოდ შეეცადოს, რომ თავი შეიკავოს ესეთი უპასუხისმგებლო განცხადებებისგან. ამნისტია არათუ შექმნის ქვეყანაში დაძაბულობას, პირიქით ის დაამშვიდებს დაძაბულ საზოგადოებას და ამშვიდებს და კიდევ უფრო მეტ დადებით ემოცია შემოიტანს ხალხში. მეცხრე არხმა პრეზიდენტის განცხადებების შეფასება საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებსაც სთხოვა, თუმცა მათ ამ თემაზე საუბარი არ ისურვეს.